18 მაის მუზეუმები საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საქართველოს თითქმის ყველა მუზეუმში აქცია ხამე მუზეუმში ტარდება. ამ დღეს მუზეუმები დამთვალიერებელს უფასოდ ღამის პირველ საათამდე უმასპინძლებენ. Акциас უერთდება ქუთაისიც. Აი კულტურულ სახელოვნებო დაწესებულებათა გაერთიანებაში შემავალი 9 მუზეუმი და 1 გალერია დამთვალიერებელს დაელოდება. ღონისძიებისთვის მზადება უკვე მიმდინარეობს ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერიაში. ჩვენ შევარჩიეთ ძალიან საინტერესო თემა. Მე და ღამე და გამოფენილი იქნება ღამის თემაზე შესრულებული ცნობილი მხატვრების ნამუშევრები გალერეის ფონდებიდან და ასევე წარმოდგენილი იქნება პერფორმანსი მუსიკალური და ლიტერატურული ნაწილით 9 საათზე უკვე ღიაცის ქვეშ გალერეის ფასადზე სადაც აი სლაიდშოუს ფორმატი წარმოდგენილი იქნება ჩვენი საგანძურიდან სხვადასხვა ნამუშევრები და მოკლე ფილმი რომ გაფორმებული იქნება ელექტრონული მუსიკით კლასიკური მუსიკა და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო თავშეყრის ადგილი გაუჩნდება ახალგაზრდებს ხვალინდელ დღეს 7 საათიდან მოკლედ ღამის მანძილზე თავისუფალი დათვალიერების საშუალება მიეცემა გალერეის ნებისმიერ სტუმარს. ასე რომ გთხოვთ მოუძანდეთ გელოდებით. აქციისათვის ღამე მუზეუმი უკვე ემზადებიან ასევე ქუთაისის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმში. აქ ღონისძიებები დილის 10 საათიდან დაიწყება. წარმოდგენილი იქნება ძალიან მრავალფეროვანი გამოფენები, მუსიკალური წარმოდგენები. კერძოდ დილიდან დამთვალიერებელ საშუალება ექნება საღამოს 9 საათამდე მოინახულოს დროებითი და საექსპოზიციო სივრცეებში განთავსებული გამოფენები, ხოლო უკვე 9 საათიდან ღონისძიებას გახსნის ქუთაისის აგაგიწერათლის სახელობის სახელმწიფო ანსამბლი კოლხა. შემდეგ მუზეუმის შიგა ეზოში გამართება ფენა ტრადიციის მომავალი დღვინის და თაფლის დეგუსტაცია ამავე დროს იქნება თექის დამზადება, მუსიკალური ნომრები. შემდეგ საბოლოოს უკვე ღონისძიების დახურვა მოხდება აი ამ ულამაზეს საექსპოზიციო დარბაზში. ესე რომ დამთვალიერებას ძალიან მრავალფეროვან და საინტერესო გამოფენებს ვპირდებით თავისი კიდევ ვიმეორებ მუსიკალური წარმოდგენებით და ვფიქრობთ, რომ ისეთივე მასშტაბის იქნება, როგორც გასულ წელს იყო. საბოლოო ჯამში ღონისძიებები ქუთაისის 10 მუზეუმსა და 1 გალერიაში გამართება. ხოლო ღონისძიებების განრიგის ნახვა თქვენ შეგიძლიათ აი კულტურულ სახელოვნებო დაწესებულებათა გაერთიანების ოფიციალურ Facebook გვერდზე. ღონისძიება ღამე მუზეუმში საქართველოში მე-5-ით ტარდება. ასე რომ იმედი მაქვს კულტურისა და ისტორიის ეს საცავები კიდევ მრავალ დამთვალიერებელს მიიზიდავენ. Тамар Кавтарадзе, телекомпания Мега ТВ-сатвис.